და ჩვენ ახლა გავარკვიოთ გარიცხავენ თუ არა რუსეთს ევროპის საბჭოდან უკრაინაში რუსეთის შეჭრის საკითხს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე განიხილავენ. სხდომა წუთიერი დუმილით გაიხსნა უკრაინის დელეგაციას კი ტაში შეეგებნენ. Europa საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში რუსეთს წარმომადგენლობის უფლება უკრაინაში ინტერვენციის ფონზე ჯერ კიდევ ორი კვირის წინ შეუჩერდა, მათ შორის საქართველოს თანამონაწილეობით, თუმცა ახლა საუბარი არის საერთოდ გარიცხვაზე. ევროპიდან თამარ ნუცუბიძე გვიერთდება კურიერის საგანგებო ეთერში. თამარ, საღამომშვიდობის, როდის გვეცოდინება ევროპის საბჭოს საბოლოო პასუხი რუსეთის გარიცხვასთან დაკავშირებით და ევროსაბჭოს არსებობის ისტორიაში თუ ყოფილა ზოგადად პრეცედენტი, რომ რომელიმე ქვეყანა გაერიცხათ? Როგორც თავად ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა დღეს თავის გამოსვლის სიტყვაში აღნიშნა, იმ შემთხვევაში თუ კი რუსეთი იქნება ორგანიზაციიდან გარიცხული, ეს ამ ორგანიზაციის ისტორიაში მოხდება პირველად. Რაც შეეხება მოლოდინებს, დღეს და ხვალ, ანუ ორი დღის განმავლობაში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა განიხილავს ამ საკითხს და ამის შემდეგ უკვე 17 მარტს გამართება კომიტეტის სხდომა, სწორედ მინისტრთა კომიტეტმა უნდა მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, გაირეცხება თუ არა რუსეთი ამ ორგანიზაციიდან. დღეს სხვათა შორის სწორედ განხილვაზე, რომელიც გამართა ევროსაბჭოში, საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთმა დაარღვია მესამე მუხლი ამ ორგანიზაციის და უნდა აღინიშნოს, რომ ეს მუხლი რუსეთმა დაარღვია არამხოლოდ ახლა, არამედ 2008 წელსაც, როდესაც საქართველოსთან გააჩაღა ომი და ამის გამოც პრინციპში განცხადებები კეთდებოდა, თუმცა ახლა მხოლოდ 18 დღის წინდელი ომის შედეგად უკვე დადგა საკითხი რუსეთის გარიცხვის ამ ორგანიზაციიდან. როგორც აღნიშნეთ, რუსეთი ამჟამად არის, მისი უფლებამოსილებები შერჩერებული არის ევროსაბჭოში და უნდა გადაწყდეს მისი გარიცხვის საკითხი. დღეს მთელი დღე დაეთმო უკრაინის მხარის მოსმენას, სიტყვით ონლაინ გამოვიდა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, რომელმაც თქვა, რომ სწორედ ამ ომის შემდეგ სოფლიოს ბოლოს და ბოლოს გაეხილა თვალები და სწორედ ამ ომის შემდეგ ბოლოს და ბოლოს მთელმა სოფლიომ გაიგო რეალურად ვინ არის ვლადიმერ პუტინი და თუ რას წარმოადგენს მისი ზოგადად მისი რეჟიმი. ქალებისა და ბავშვების ხმები ბომბების ხმამ გადაფარა. 18 დღეა ჩვენი მეომრები უდიდეს გმირობას იჩენენ მტრის წინააღმდეგ. 2019 წელს, როცა რუსული დელეგაცია დაბრუნდა, აქ გვაჩვენა თუ რას აფრთხეს წარმოადგენდა პუტინის რეჟიმი. 18 დღეა მსოფლიომ თვალი გაახილა, მაგრამ ჩვენ აქამდე არცერთი წამითაც კი არ დაგვიხუჭავს თვალი. ათასობით ბავშვი დარჩენილია სკოლის გათბობისა და საკვების გარეშე. ისინი ბომბავენ სკოლებს, საბავშვო ბაღებს, საავადმყოფოებს, იტაცებენ სამთავრობო პირებს. დღეს რუსეთი ამბობს, ომი არაა, ისინი ომს სპეციალურ ოპერაციას უწოდებენ. 12000-ზე მეტი რუსი სამხედრო დაიღუპა და დიდძალი სამხედრო ტექნიკა დაკარგეს. რუსეთი დაუყოვნებლივ უნდა გაირიცხოს ევროსაბჭოდან, რადგან ვფიქრობ, რომ ჰუმანურობა უმაღლესი ღირებულებაა. ეს საშინელება უნდა შევაჩეროთ იქამდე, სანამ ბირთული იარაღი არ გამოუყენებიათ. ყველა ევროპულ სახელმწიფოს მადლობას ვუხდით დახმარებისთვის, მადლობა სოლიდარობისთვის. დიდება უკრაინას, დიდება თავისუფალ და დემოკრატიულ ევროპას. დღეს დეპუტატების წინაშე სიტყვით გამოვიდა მინისტრთა კომიტეტის წარმომადგენელი. ახლა ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა არის იტალია და სწორედ იტალიის საგარეო უწყების წარმომადგენელი იყო, ვინც დეპუტატებს მიაწოდა ინფორმაცია. პროცედურულად ასე არის, რომ სწორედ მინისტრთა კომიტეტმა მოთხოვა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას, რომ დააფიქსირონ დეპუტატებმა თავიანთი აზრი, რას ფიქრობენ ისინი, უნდა გაიყოს გარიცხული თუ არა ორგანიზაციიდან რუსეთი. სწორედ ამიტომ ორი დღის განმავლობაში იმართება საგანგებო სხდომა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის და ამის შედეგად, როგორც თქვა კომიტეტის წარმომადგენელმა, იქნება მიღებული გადაწყვეტილება და გადაწყვეტილება დიდწილად იქნება დამოკიდებული სწორედ ევროსაბჭოს საპარლამენტო დეპუტატების პოზიციაზე.
Colectivuri zali smevis, gamocena auzilebelia msoplios, gamocovobis in agvdek brzolashi. Ez guli smovs, adamiani suplebebis datsvas. Chen vart momstre tu rogor daeskha, taus evrosabchos tsevri kvoqana meore tsevs saxmtsifos da sheichra mis territoriaze. Ez omi da agresia aris gaumartlebeli, es aris elementaruli saertashoriso normebis darqova. Ruseti itsovs qvelaze sashinel humanitarul katastrofas, rats meore msoplio omis shemdeg ar gvaqsovs. Mati samiznia kalebi da ბავშვები, პაციენტები, კლინიკები, ისინი პასუხისმგებლები არიან ამ ომის დანაშაულებში და პასუხსაგებენ ამისთვის. მივესალმებით საერთაშორისო სასამართლოს პროკურორის გადაწყვეტილებას ომის დანაშაულებების შესახებ რუსეთის წინააღმდეგ გამოძიების დაწყებაზე. ფაქტების მოძიება გრძელდება, ასევე იქმნება ადამიანის უფლებების დარღვევაზე ფაქტების შემოწმების მისიაც. უკრაინის საზღვრის გადაკვეთით რუსეთის ფედერაციამ გადაკვეთა ამ ორგანიზაციის წითელი ხაზი, რომელიც ევროპის საბჭომ 1949 წელს თავის წესდებაში ჩამოაყალიბა. პირველი და მესამე მუხლების დანახმად სავალდებულოა, რომ ევროპის საბჭოს ყველა წევრმა სახელმწიფომ ითანამშრომლოს კეთილსინდისიერად და ნაყოფიერად საბჭოს მიზნის განსახორციელებლად, რაც გულისხმობს წევრებს შორის უფრო დიდი ერთიანობის მიღწევას იდეალებისა და მიზნების განხორციელებისთვის. სწორედ ამიტომ ჩვენს წევრ ქვეყანას რუსეთს უკრაინის წინააღმდეგ შეიარაღებული აგრესიის დაწყებიდან სამ დღეში შეუჩერდა უფლება წარმოდგენილი იყოს ევროსაბჭოს საწესდებო ორგანოში. ხოლთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება დებატები და დღის ბოლოს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა მიიღებს რეზოლუციას უკრაინასთან დაკავშირებით და გახდება ცნობილი, როგორია დეპუტატების პოზიცია რუსეთის გარიცხვასთან დაკავშირებით. საბოლოო გადაწყვეტილება კი 17 მარტს მინისტრთა კომიტეტის შეკრებაზე უნდა მიიღონ, მაგრამ თუ კი მიმსჯელებთ იმ განწყობებით, რაც დღეს უკვე ნახეთ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე, ნამდვილად უმეტესობა სტრასბურგში, ვინც დღეს სიტყვით გამოდიოდა, რუსეთის წინააღმდეგ არიან.